помнят все моряки. Разве можно забыть мне вас, золотые деньги? Დავიწყება მართლა შეუძლებელია, თუმცა დავიწყება იმისა თუ როგორ მიეცა დავიწყებას რუსეთის შავი ზღვის ფლოტის წარსული დიდება. უფრო სწორად ამდიდების ის მითი, რომელიც აქამდე არსებობდა. ყოველ შემთხვევაში 2012 წელს, როდესაც რუსეთის შავი ზღვის ფლოტის, როგორც რუსეთის იმპერიის სამართალ მემკვიდრის 230 წლისთავს აღნიშნავდნენ, სწორედ კომპოზიცია სევასტოპოლის ვალსი გაახსენდათ, რომელიც რუსული ფლოტის უძლებელობაზე გვიამბობდა. ახლა სხვა დროა, არა თუ დიდებაზე სიმღერა, არამედ ამდიდების დარჩენილი ნაწილის სასწრაფო გადამალვის დროა. Русский военный корабль. Предлагаю сложить оружие и сдаться. Русский военный корабль, иди нахуй. Крейсер Москвадан, რომელიც ხვათაშორის ამავე უძლეველი ფლოტის ნაწილი იყო, დაწყებულმა მოძრაობამ შავი ზღვის ფსკერისკენ ცოტახნის წინ ფლოტ შავი ზღვის ფლოტის штаბის დაბომბვამდე მიგვიყვანა, რომელიც ხვათაშორის 13 რიცხვში მოხდა. იმ 13-ში რუსეთის შავი ზღვის ფლოტის დღეს რომ აღნიშნავენ. Так вот что-то горит. Прямо рядом с нами промчались ракеты. Это Севастополь. Севастополში ახლა დიდხანს ვერ გაჩერდები. უკრაინულმა დრონებმა რუსული ფლოტის გემებს არათუ ღია ზღვაში, არამედ პირდაპირ მშრალ დოკებში შეიძლება მოაგდონ. ასე მოხდა 13 სექტემბერს, როდესაც სევასტოპოლზე უკრაინული კონტრშეტევის შედეგად სადესანტო გემი მინსკი და თლას წყალქვეშა გემი როსტოვი დონზე დაზიანდა. უკანასკნელი რუსებს 2015 წელს სირიის ომში ყავდათ ჩართული და 2022-დან უკრაინის წინააღმდეგ გამოიყენებოდა. Я в бешенстве от того, что произошло с флагманом Черноморского флота Москвы. Я просто в бешенстве. Ეგრეთ წოდებული სპეცოპერაციის დაწყების შემდეგ კრეისერ მოსკვას მარშრუტს რუსეთის შავი ზღვის ფლოტის სუმცირე 20 გემი შეუდგა, რაც არსებულ მძიმე ვითარებაში კოლოსალური დანაკარგია. ამიტომაც ეგრეთ წოდებულ უძლებელ ფლოტს განსაკუთრებით სევასტოპოლზე მოხშირებული დაბომბვების შემდეგ ნელ-ნელა აღმოსავლეთით უწევს სვლა. ჯერ დროებით ოკუპირებული ფეოდოსიისკენ, შემდეგ კი მთლად ნოვოროსიისკის პორტისკენ. ამის დასწრულად ამერიკული Open Source Intelligence-ის სატელიტურ ფოტოებს აქვეყნებს. 1 ოქტომბერს რუსეთში სევასტოპოლის პორტიდან როსიისკის პორტისკენ 14 გემი გადავიდა, მათ შორის 2 ფრეგატი, ადმირალ ესენი და ადმირალ მაკაროვი, ასევე წყალქვეშა გემი, 3 დიდი და 5 მცირე სამხედრო ხომალდი. 2 ოქტომბრის სატელიტურ ფოტოებზე დროებით ოკუპირებულ ფეოდოსიაში რუსული ფლოტის სუმცირე 3 დოკირებული ხომალდიც მოჩანს. Фрегат адмирал Макаров включен в состав кораблей 30-й дивизии Черноморского флота. На корабле поднят военно-морской флаг. მიუხედავად იმისა, რომ სევასტოპოლიდან გემებს გაიყვან არც ნოვოროსისკი და მით უფრო არც ოკუპირებული ფეოდოსია 7 ადგილი. ნოვოროსისკის პორტში ხან მასშტაბური ხანძარი გაჩნდება, ხანაც უკრაინული საზღვაო დრონი შენ სამხედრო გემს ისე ზიანს მიაყენებს, რომ დიდი ხნით არ მოგინდება ზღვაში გასვლა. რუსეთის შავი ზღვის ეგრეთ წოდებული უძლეველი ფლოტის სადესანტო გემმა ოლენიგორსკი გორნიაკმა ესბეტი 4 აგვისტოს გაიზიარა. ჩვენ გვახსოვს იგივე კრეისერ მოსკვას ჩაძირვა, ცოტახნის წინ ნახეთ, რომ შალდოკებში გაანადგურეს ერთი წყალქვეშა ნავი და ასევე დიდი სადესანტო გემი უკრაინელებმა, მანამდე ბერდიანსკის პორტში მოხდა ერთი სადესანტო გემის განადგურება და მეორეს დაზიანება. მოკლედ რუსებისთვის არ არის წყნარი ადგილი შავ ზღვაში. პრობლემა რუსეთს აქვს ის, რომ უკრაინა წვდება სევასტოპოლს, მთავარი პორტი, სადაც არის რუსული შავი ზღვის ფლოტის. მოკლედ გადამალვა არის რუსების მიზანი. ერთადერთი ადგილი, სადაც შეიძლება ეს გააკეთოს რუსეთმა, შავ ზღვაში არის აფხაზეთის ტერიტორია და ოჩამჩირის პორტი. აღმოსავლეთის ცვლისკენ და ნარჩენი დიდების გადამალვის აუცილებლობით რუსული ფლოტი საქართველოს დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებს მიადგა და ოჩამჩირის პორტიც გაახსენდა. 5 აგვისტოს პუტინთან შეხვედრის შემდეგ აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა პროპაგანდისტულ ინვესტიეს უთხრა, რომ ოჩამჩირაში რუსული სამხედრო საზღვაო ბაზა განთავსდება. ხელი მოვაწერეთ შეთანხმებას და უახლოეს მომავალში რუსეთის საზღვაო ძალების მუდმივი ბაზა იქნება ოჩამჩირის რეგიონში. ეს ყველაფერი მიზნად ისახავს როგორც რუსეთის, ისე აფხაზეთის თავდაცვის უნარიანობის დონის ამაღლებას. ასევე არის რაღაცები, რაზეც ახლა ვერ ვისაუბრებ. გამოდის, რომ რუსული ფლოტის ნაწილი საქართველოს დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე და ანაკლიდან 35 კილომეტრში განთავსდება, ხოლო ფოთის პორტიდან მანძილი დაახლოებით 60 კილომეტრს შეადგენს. რას უქადის პუტინის ეს გადაწყვეტილება საქართველოს? საკითხში გასარკვევად ჯერ თავად ოჩამჩირის პორტის შესაძლებლობებში გარკვევაა საჭირო. პორტის იდეა ოჩამჩირეში ჯერ კიდევ 30-იან წლებში გაჩნდა და 35 წელს აშენებულ ნავსადგურს ძირითადად სავაჭრო მიზნებისთვის გამოიყენებდნენ. 80-იან წლებში გაჩნდა მისი გაღრმავების იდეა, თუმცა იმპერიის ნგრევის კვალდაკვალ ოჩამჩირის
მოძიებისთვის არავის ეცალა. Აფხაზეთის ომის შემდეგ პორტში მართლაც განათავსეს რუსული საზღვაო ძალები, თუმცა 1996 წელს მალევე კასპიის ზღვაში გადაიყვანეს. რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ 2000-ში ოჩამჩირეს პორტი 3.5 მეტრიდან 9 მეტრამდე გააღრმავეს და მას 10000 ტონა წყალწყვის გემების მიღება შეეძლო. შედარებისთვის შავი ზღვის ფლოტის ფლაგმანის კრეისერ მოსკვას წყალწყვა 11000 ტონა იყო. Რა შეუძლია ახლა ოჩამჩირის პორტს? Americul analitikuri centri, omi shemstavleli instituti, satelitur fotoebze daqnobit tsers rom, okupirebuli ochamchiri sports shezguduli infrastruktura aqs da misi kvishiani zoli arakhelsaqrelia samkhedro sazgvao infrastrukturis mshenebobistvis. Da tu ochamchiri sportis satelitur gamosakhulebas imave Novorossiyskiy sportis foto shevadarebt martivad gamochneba ramdenad gauchirda akhla rusets rom flotis natsili soret ochamchireshi gadamalvas apireps. შესაძლებლობები ამ პორტის არის ძალიან შეზღუდული. Ну, ბოლო დრომდე აფხაზები მას ეყენებდნენ ქვანახშირის გასატანა თურქეთში, აგრეთვე გაქონდათ ჯარტი, მორები გაქონდათ და ну, აი ესეთი პატარ-პატარა სატვირთო გემები შემოდიოდნენ. Როგორც სამხედრო ბაზა, ну, ეს არ არის. ეს გემები ალბათ აი დროებით იქნებიან ერთ თავშესაფრის სახით, რადგან აი მომსახურეობის ხრი კომანდე არის ძალიან ფაქიზი ტექნიკური საშუალება. Ვიდო იმას პერიოდულად ჭირდება წლიდან ამოწევა, რომ აი კორპუსი გაიწმინდოს. Patara ochamchiri sportis shesazleboba tu didi sakartvelosvis arsebuli realoba itsvleba. Itsvleba samkhedro da politikuri tvalsazrisit. Ochamchireshi rusuli samkhedro gemebis gantavseba nishnavs imas rom ruseti ertis mkhriv zrdis tavis shesazleblobebs rogorc sakartvelos okupirebul territoriebze asebe chndeba okupatsiis potentsiurat akhali shesazlebloba. Rodesats igive fotis sportis sul ragats 2 saatis manzelzia dashorebuli. Garda amisa saptghe ekneba sakartvelos satranzito delefantsats. Khmeletit ikneba es tu zghvit nebismeri kveta rusul სამხედრო ბაზასთან დამაფიქრებელი სიგნალია პოტენციური ინვესტორებისთვის. ეს განაცხადება რუსეთის ფედერაციის მხრიდან ხომ მიანიშნებს აი ამ საგარეო პოლიტიკური ქცევების სრულ კრახს. ანუ კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ მიუხედავად იმისა, როგორი დამოკიდებულება აქვს ამა თუ იმ ხელისუფლებას და ამ შემთხვევაში ოცნებას რუსეთის მიმართ, რუსეთი საკუთარ გადაწყვეტილებებს იღებს საკუთარი სტრატეგიული მიზნებიდან და იმ საჭიროებიდან გამომდინარე, რომელიც მას უდგას. მინიმუმ ორჯერ დაფიქდება ნებისმიერი დასავლელი ინვესტორის, როცა დახედავს რუკას და უნდა მიიღოს გადაწყვეტილება მაგალითად იგივე ანაკლიაში ინვესტიციის შესახებ, ან თუნდაც აჭარაში ან ბათუმში ან საქართველოს დანარჩენ ნაწილებში ინვესტიციების განხორციელების შესახებ. Tu გავითვალისწინებთ იმასაც, რომ თავის ინტერეს შავი ზღვის მიმართ სულ უფრო აქტიურად ავლენს ოცნების მიერ სტრატეგიულ პარტნიორად გამოცხადებული ჩინეთი, რომელიც თავის მხრივ რუსეთის დასუსტებითაა დაინტერესებული, უფრო მეტად ჩანს, რა საფრთხე შეიძლება მოუტანოს რუსულმა ბაზამ საქართველოს. საქართველო აი ამ ვითარებაში არის ცილასა და ქარიმდას ორი მხრიდან, ერთი მხრი ჩინეთი საკუთარი აბსოლუტურად მტაცებლური მინიმუმ ამ მეტაპზე ეკონომიკური ინტერესებით რეგიონში და მეორე მხრივ რუსეთის ფედერაცია ასევე ესე ვთქვათ ინტერესებით საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის კონტროლი მოახდინოს საქართველოს, ამ გამოიწვის ფაქტორად მის სრული დესუვერენიზაცია. ოჩამჩირეში რუსული სამხედრო ბაზის განთავსება ცვლის უკრაინის ომის გეოგრაფიასაც. გვინდა ეს თუ არა, კიევს ეძლევა ლეგიტიმური შესაძლებლობა იერიში მიიტანოს მოწინააღმდეგის სამიზნეებზე და არგუმენტი, რომ აფხაზეთის საქართველოს ტერიტორია ამ შემთხვევაში სუსტად მოჩანს, რადგან ეს ტერიტორია თბილისის მიერ არა კონტროლირებადია. საქართველოს როგორც სახელმწიფო რა თქმა უნდა არ არის კონფლიქტში ჩართული, მაგრამ მისი ერთი რეგიონი, რომელსაც ვერ აკონტროლებს, რეალურად უკვე მიიღებს მონაწილეობას რუსეთ-უკრაინის ომში. არსებობს ალბათობა, ცირე მაგრამ მაინც, რომ იგივე დივერსიული აქტები განხორციელდეს ამ პორტში უკრაინელების მხრიდან, ასევე მოხდეს ეგრეთ წოდებული უცნობი დრონები დაბომბვა, იგივე მაგალითად რაც ბომბავს მოსკოვს. ამიტომ ცალსახად საფრთხე არის ის, რომ პირდაპირ საფრთხეა რუსეთის მხრიდან და ასევე რა თქმა უნდა ჩვენი ჩართვა ჩვენი ტერიტორიიდან ხდება უკვე უკრაინის წინააღმდეგ ომის წარმოება. ამ ფაქტორების გათვალისწინებით უნებლიეთ თავდაყირადგება ოცნების ნაშენი პროპაგანდაც, რომ დასავლეთი და გლობალური ომის პარტია საქართველოს ომში ითრევს და მეორე ფრონტის გახსნას ცდილობს. ლოგიკას თუ მიუყვებით და თეორიულად დაუშვებთ, რომ უკრაინა დარტყმებს ოჩამჩირის პორტზე მიიტანს, გამოდის, რომ ომში საქართველო თავად რუსეთმა ჩაეთრია, როდესაც ფლოტის განთავსებით ახალი სამიზნე გააჩინა. ეს შესაძლოა სრულადაც თეორიული მსჯელობა იყოს, თუმცა მისი გადმოსახედიდან კარგად ჩანს, რამდენად უსუსურია ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული პრაგმატული პოლიტიკა რუსეთთან ურთიერთობებში.
ხდები, რომ საქართველოს ხელისუფლება ცდილობს პრაგმატული პოლიტიკის წარმოებას რუსეთის მიმართ, მაგრამ ოჩამჩირეში რუსული ბაზის განთავსება არის ნათელი მაგალითი იმისა, რომ ეს პოლიტიკა ჩიხში შევიდა. ასეთ პოლიტიკას მხოლოდ ამ შედეგის მოტანა შეეძლო. რუსეთი არასდროს სცემს პატივს საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. ის ყოველთვის გამოიყენებს მის ხელთ არსებულ ბერკეტებს საქართველოს კუთხეში მოსამწყდევად. ოჩამჩირე ამის დადასტურებაა. ქართული ოცნების ხელისუფლება ყველანაირად ცდილობდა რუსეთისთვის დამთმობი ყოფილიყო. არ შეუერთდა სანქციებს, აღადგინა პირდაპირი ფრენები რუსეთსა და საქართველოს შორის და რა მიიღო სანაცვლოდ? სამხედრო ბაზა, კონტროლირებადი ტერიტორიებიდან რამდენიმე კილომეტრში, რომელიც ნამდვილად შეიძლება გახდეს როგორც ახალი ოკუპაციის პლაცდარმი, ასევე ლეგიტიმური საბაბი საქართველოს საომარ მოქმედებებში ჩასართავად. მინდა ვკითხო ბიძინა ივანიშვილს, რა არის თქვენი პოლიტიკის შედეგი? თქვენ მთელი თქვენი პოლიტიკით ცდილობდით გაჩვენებინათ რუსეთისთვის, რომ საქართველო უკრაინას არ ჰგავს. არ შეუერთდით საერთაშორისო სანქციებს, აღადგინეთ პირდაპირი ფრენები და რა მიიღეთ შედეგად? მიიღეთ მეტი რუსეთი თქვენ საზღვრებთან და ანექსიისა და ოკუპაციის გაზრდილი საფრთხე. სწორედ ეს არის ბაზა ოჩამჩირეში. ასე არ არის. ქართული ოცნება ყოველთვის ცდილობდა ეცეკვა რუსეთთან, მაგრამ ეს არ მუშაობს. და მაინც, რამდენად განსხვავებული შეიძლება იყოს შედეგები, როდესაც კრემლთან პოლიტიკურ ცეკვაში შედიხარ? უკრაინისთვის სევასტოპოლის ვალცი საბოლოოდ სევასტოპოლისა და ყირიმის სრული გათავისუფლებით დამთავრდება. საქართველოსთვის კი ივანიშვილი პუტინის პოლიტიკური ტანგოს კატასტროფული შედეგები მარტივი გამოსაცნობია. ამ ჟანრის ყველაზე ცნობილი კომპოზიციაც ხომ ამას ამბობს. Por una cabeza, ესპანურიდან პირდაპირი მნიშვნელობით გახედნილი, გადატანითით კი თავდაკარგული, გაბრუებული.